კომპანია Google-ში ჩაატარეს ასეთი ექსპერიმენტი. შეარჩიეს ხალხის სამი ჯგუფი და უთხრეს, რომ რაღაც ექსპერიმენტში იღებდნენ მონაწილეობას, თუმცა არ უთხრეს, რას ეხებოდა ეს ექსპერიმენტი. პირველ ჯგუფთან მივიდნენ და სთხოვეს, რომ გთხოვთ ივარჯიშოთ შემდეგ კვირაში. ერთი კვირა რომ გავიდა, მივიდნენ ისევ ამ ხალხთან და კითხეს, რომ აბა რამდენმა ივარჯიშეთ. აღმოჩნდა, რომ ივარჯიშა მხოლოდ 29%-მა ამ ადამიანებს. შემდეგ მივიდნენ მეორე ჯგუფთან და სთხოვეს ზუსტად იგივე, სთხოვეს, რომ გთხოვთ ივარჯიშოთ შემდეგ კვირაში, იმიტომ რომ ვარჯიში კარგია თქვენი ჯანმრთელობისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველა მიცის, რომ ვარჯიში ძალიან კარგია ჯანმრთელობისთვის, ანუ ამ ფაქტორმა ოდნავ გააუმჯობესა შედეგი და 29%-მა ივარჯიშა. შემდეგ მივიდნენ მესამე ჯგუფთან და უთხრეს, რომ გთხოვთ ივარჯიშოთ შემდეგ კვირაში. იმიტომ რომ ვარჯიში ძალიან კარგია თქვენი ჯანმრთელობისთვის, ოღონდ გთხოვთ, რომ აი ეხლავე სულ რამდენიმე წამი დახარჯოთ, რომ გადაწყვიტოთ, სად მიბრძანდებით, ანუ რომელ სავარჯიშო კლუბში, რომელ დღეს მიბრძანდებით და რომელ საათზე მიბრძანდებით. Ну, акაც ერთი კვირა რომ გავიდა, მივიდნენ ამ ადამიანებთან და ჩაინიშნეს შედეგები და აღმოჩნდა, რომ ივარჯიშა 91%. ეს არის Google-ის მაგალითი, მაგრამ თითოეულ ჩვენგანს გვაქვს ზუსტად ასეთი მაგალითები. გვაქვს საკითხები, რომელსაც ვაპირებთ. მაგალითად, ყავს მეგობრები, რომლის ნახვაც გვინდა და შეიძლება ვთქვათ, რომ კი ვაპირებ, რომ ნახო ჩემი მეგობარი ნინო. თუმცა გადის კვირები და ვერ ვახერხებთ. მე 1000 მიზეზი გვაქვს, რატომ ვერ ვახერხებთ და რატომ არ შედგა ეს შეხვედრა. თუმცა ნინომ რომ დარეკოს და რო გითხრას, რომ პარასკევს 7 საათზე გელოდებით ჩემ სახლში, მეგობრები ვიკრიბებით, ძალიან დიდი შანსია, რომ მოხვდეთ ნინოსთან სახლში ამ დაბადების დღის წვეულებაზე. აქედან გამომდინარე შეგვიძლია დავასკვნათ, რომ რაც გვინდა რომ გამოგვივიდეს ამ საკითხებისთვის, აუცილებლად უნდა გქონდეს ადგილი, თარიღი და საათი. როდის და სად ვაპირებთ ამის გაკეთებას?